ათად ვაცხადებ და ვიღებ პასუხისმგებლობას. რაც არ უნდა დამუშავებული მოიყვანო და რაც არ უნდა დამუშავებული მოვიდეს პირდაპირ ეთერში ბატონი ჯოლოხავა. იმ კითხვებზე პასუხის გაცემის შემთხვევაში რა კითხვებსაც ჩვენ დაუსმეთ. თუნდაც ტყუილიც რომ თქვას, საზოგადოება მიხვდება, სად ამბობს ეს ადამიანი ტყუილს და სად სრულობს და სად ამბობს რეალობას. გასარკვევია, ვისი მხრიდან მომდინარეობდა ზეწოლა. გამოძიება უნდა იყოს ობიექტური, ყოველმხრივი, მათ შორის დაზუსტებით უნდა გამოიძიონ, თუნდაც ჩვენი მხრიდან ხომ არ იყო რაიმე სახის გადაცდომა, ხომ არ იყო რაიმე სახის ზეწოლა. პირდაპირ ეთერში წარმოუდგენელია ზეწოლა რესპონდენტზე, პირდაპირ ეთერში მას ნებისმიერ მომენტში შეუძლია თქვას, რომ შენ ზეწოლას ახორციელებ მასე და მთელი ქვეყანა გვერდით დაუდგება. მან აღიარა, რომ ემუქრებოდნენ, დაასახელა კონკრეტული პირები და მან განაცხადა, რომ ეს ინტერვიუ მიცა ზეწოლის ქვეშ. ეხლა მე მიმართავ საგამოძიებო ორგანოებს, სასწრაფოდ დაიწყონ გამოძიება ამ ფაქტის ირგვლივ. გამოიძიონ, ვინ ახორციელებდა ზეწოლას ჯოლოხავაზე. Ну, ჯოლოხავა ალბათ კიდე ბევრ ჩვენებას შეცვლის. ეხლა მე ჯოლოხავას ფასეულობებზე ზოგადად და მის პიროვნებაზე საუბრობ არ მოსულ ვარ. ვაფასებ იმ ფაქტს, რა ესაკვებოდა საერთოდ ჯოლოხავას ინაშვილთან ერთად, მთავარ პროკურორთან და იუსტიციის მინისტრთან. რა ზეილაპარაკეს, რა თემაზე ილაპარაკეს და ფაქტია, რომ ამას ყველაფერს გამოგმოყვა ის გადაცემა, ის ბინძური გადაცემა, სადაც ცილის წამებას ჰქონდა ჩვენი მისამართით ადგილი.